სახალხო დამცველი, რომელიც ადამიანის უფლებებს არღვევს. ლევან იოსელიანი მორიგ სკანდალში ეხება. მან საჯაროდ გათქვა ტრეფიკინგის და ძალადობის მსხვერპლთა თავშესაფრის ლოკაცია. ასე კი მოწყვლადი ჯგუფები დიდი საფრთხის წინაშე დააყენა. იურისტები აცხადებენ, რომ იოსელიანი ვერ ართმევს თავს მასზე დაკისრებულ მოვალეობას და ის უნდა გადადგეს. ინტერვიუს გასვლის შემდეგ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა მასალა დაგვიანებით წაშალა. თავად იოსელიანი და ომბუდსმენის ოფისი კი ფორმულას ზარებს არ პასუხობენ. ნანო ჩაკვეტაძე გვერდდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში ნანო გისმენთ. დიახ, ლევან იოსელიანი არ არის სახალხო დამცველი და არც არასოდეს ყოფილა. ამას ამბობენ მოქალაქეები, რომელთა აღშფოთებაც გამოიწვია ლევან იოსელიანის იმ განცხადებებმა, რომლებიც მან საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში ერთ-ერთ გადაცემაში გააკეთა. დავიწყოთ იმით, თუ რა ვნახეთ და რა მოვისმინეთ ომბუდსმენის ინტერვიუდან. იოსელიანმა გაასაჯაროვა ადამიანების ჯანმრთელობისა და სიცოცხლისთვისაც კი პირდაპირ საფრთხის შემცველი ინფორმაცია. უფრო ზუსტად, მან გათქვა ძალადობის მსხვერპლ ქალთა და ტრეფიკინგის მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრების ადგილმდებარეობები ფაქტობრივად მთელი ქვეყნის მასშტაბით. ასეთ ცენტრებში ძირითადად ქალები და ბავშვები არიან განთავსებულები. რაც შეეხება შეფასებებს, რაც იოსელიანის ამ დამაზიანებელ განცხადებებს მოჰყვა. ქალთა უფლებადამცველები და ადამიანის უფლებებზე მომუშავე იურისტები გვეუბნებიან, რომ ინფორმაციის გასაჯაროვებითაც კი ზიანი უკვე დამდგარია და ამას ვერაფერი შეცვლის. ახლა მათი რეკომენდაცია არის ის, რომ რეაბილიტაციის ცენტრებიდან დაუყოვნებლივ გადაიყვანონ ბენეფიციარები მათთვის უსაფრთხო ადგილას. ჩვენი რესპონდენტებისთვის შემაშფოთებელია იოსელიანის განცხადებები მეტადონის პროგრამაში ჩართული მოქალაქეების შესახებაც. მათი შეფასებით, იოსელიანმა კიდევ უფრო გააღრმავა საზოგადოებაში არსებული ისედაც ღრმა სტიგმა მეტადონის პროგრამაში ჩართული ბენეფიციარების შესახებ. იოსელიანი უნდა გადადგეს, ამას ამბობენ უფლებადამცველები. ძალადობა გამოვლილი ქალების საკითხებზე მუშაობა განსაკუთრებულ სიფრთხილეს მოითხოვს, ისევე როგორც ფრთხილი თემაა მეტადონის პროგრამას ბენეფიციარებთან დაკავშირებული საკითხები. სწორედ ამიტომ სახალხო დამცველის მხრიდან საკმაოდ მნიშვნელოვანი და უხეში ორი შეცდომა იყო დაშვებული, რომელმაც შეიძლება თავისი გავლენა მოახდინოს კონკრეტული ადამიანების ცხოვრებაზე უარყოფითი თვალსაზრისით. ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება სწრაფად და დაუყოვნებლივ მოხდეს ადამიანების იმ დაწესებულების რელოკაცია და შესაბამისად იქ მყოფი ადამიანების რელოკაცია, ისევ და ისევ მათი უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე და ამ შეცდომის კვალდაკვალ ასევე მნიშვნელოვანია სახალხო დამცველის პასუხისმგებლობა. მისი განცხადება აბსოლუტურად ამოვარდნილია კონტექსტიდან, რაც მთავარია საფრთხე შეექმნა იმ ადამიანებს, რომლებიც ისედაც არიან გაჭირვებაში და სახელმწიფოსგან და სახალხო დამცველისგან საჭიროებს დახმარებას და მხარდაჭერას და მათი უსაფრთხოების უზრუნველყოფას და მე ვფიქრობ, რომ ყველა უფლებადამცველი ადამიანი, აქტორი, ორგანიზაცია ახლა მყისიერად უნდა ჩაერთოს, რომ ეს პრობლემები იყოს პრევენციულად, ასე რომ ვთქვათ, აღმოფხრილი. მას უნდა კონდეს ისეთი ავტორიტეტი, რომ ხელისუფლება ანგარიშს უწევდეს მის გამოსვლებს, მის რეკომენდაციებს და ცდილობდეს თავი აარიდოს და არ მოახდინოს ფუნდამენტურ უფლებათა დარღვევა. ასეთ დროს სახალხო დამცველი არის გადამწყვეტი მნიშვნელობის თანამდებობის პირი ქვეყანაში. სამწუხაროდ და ჩვენ დასავალალოდ ხედავთ, რომ იოსელიანი არათუ არ არის ემპათიით განწყობილი ფუნდამენტურ უფლებათა დარღვევის მსხვერპლების მიმართ და მან ეს არაერთხელ გამოავლინა, არამედ მას აღმოჩნდა, რომ უკვე ამ თანამდებობისთვის, სახალხო დამცველისთვის აუცილებელი ცოდნა და კვალიფიკაცია არ გააჩნია. მას შემდეგ, რაც ლევან იოსელიანის განცხადებებს საზოგადოებაში რეზონანსი მოჰყვა, გადაცემის ჩანაწერი თითქმის 24 საათის შემდეგ წაიშალა საზოგადოებრივი მაუწყებლის გვერდიდან. მოგვიანებით წაიშალა ლევან იოსელიანის Facebook გვერდიდანაც. ომბუდსმენის აპარატს დაუტოვეთ შეკითხვები. გეგმავენ თუ არა რაიმე განმარტების გაკეთებას ამ საკითხზე. პასუხები ჯერ არ მიგვიღია.